ნორმა ფსიქიკაში, ფსიქიკურ ჰიგიენას, რასაც ვეძახით, არის შემდეგი ვითარება, როდესაც თქვენ გაგიჩნდებათ რაღაც ემოცია, ემოცია შესაბამისად განახორციელებთ გარკვეულ ფიზიოლოგიურ ცვლილებებს და გამოხატავთ ამ ემოციას. თუ თქვენ რაღაც გეწყინათ, არ უნდა დამალოთ, უნდა თქვათ პირდაპირ. Თუ ვიღაცამ გაგაბრაზათ, მე ვამბობ ფსიქიკური ჰიგიენა რო დავიცვათ რა უნდა ვქნათ. Თუ ვიღაცამ გამაბრაზა, უნდა ვიხვირო, უნდა გამოვხატო. Თუ ვიღაცა მიყვარს, ან მომეწონა, უნდა გამოვხატო, უნდა მივიდე და ჩავეხუტო სიტუაციაზე. Ანუ ჯამრთელად ფსიქიკური ჰიგიენა დაცული აქვს ადამიანს, რომელსაც გარკვეული ემოციები გააჩნია და სოციუმი აძლევს მისი ემოციების რეალიზების საშუალებას. Самцухаро ჯერჯერობით არ არსებობს სოციუმი, რომელიც ყველა ადამიანს მისცემდეს ამ ემოციების რეალიზების საშუალებას. თქვენ ყოველდღურად გიხდებათ საკუთარ თავთან ბრძოლა. Ამას ტერმინსაც ვეძახით, კოლიზია. Ну, წინააღმდეგობრივია თქვენში ძალიან ბევრი ფიქრიც, აზროვნების стереოტიპიც, ემოციაც და ეს დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთს ხელს უშლიან იმაში, რომ თქვენ ეს გამოხატოთ. აღმოჩნდა, რომ აი პირველი ფაქტორი, რომელიც თქვენ თლიანობას არღვევს, რამაც შეიძლება შემდეგ მოიტანოს შედეგად სომატური პათოლოგია. ეს არის ქრონიკული ემოციური სტრესი. მინდა რომ ცოტა უფრო მეტად განმარტო, რას ნიშნავს ეს სტრესი, იმიტომ რომ ფსიქოლოგიაში არის ბევრი ავტორი, ვისაც მიაჩნია, რომ სტრესი არ არის მხოლოდ ნეგატიური და პათოლოგიის გამომწვევი, რომ სტრესი შეიძლება იყოს დადებითი რაღაცაც. ფსიქოსომატიკაში ეს სტრესი ყოველთვის ნეგატიური გაგებით იხმარება, რადგანაც თუ ამ სტრეს არ მივხედეთ, ის აუცილებლად მიგიყვანთ რაღაცა პათოლოგიამდე. რატომ ხასიათდება, რატომ ვიძახით, რომ ქრონიკული, რატო არის სიტყვა, რატო გამოიყენება ქრონიკული ემოციური სტრესი. ესე იგი, რა სტრესმა შეიძლება გამოიწვიოს მთლიანი სისტემის დარტყმა და აი მექანიზმის ჩართვა, რომ დაავადებაში გადავიდეს, ეს არის ძალიან ინდივიდუალური. თქვენ რაც ბრძანეთ, ვიღაცა ადამიანისთვის ეს ნამდვილად იქნება ის სტრესი, რომელმაც შეიძლება მიიყვანოს დაავადებამდე. ანუ თქვენ ახლა გულისხმობთ ის დაცვითი მექანიზმები, რომელიც ააშენა მთელი ცხოვრების მანძილზე დაანგრევს, ხო? მიხვდეს, რომ აი კი, მეგონა ჩემი თავი წარმატებული ვარ, მაგრამ რაღაც შიშველ რეალობას დაეჯახოს. ამას გულისხმობთ კომფორტის ზონიდან გამოსვლაზე, შეხედოს რეალობას. ეს შეიძლება ვიღაც ადამიანებისთვის იყოს გამომწვევი გარკვეული სომატური დაავადებებისთვის. ოღონდ არა ყველასთვის. გააჩნია პიროვნული სტრუქტურა როგორია. პირობითად ყოფ ძლიერი და სუსტი ადამიანები, ხო? ძლიერ ადამიანს უფრო მეტი რესურსები აქვს იმისთვის, რომ მოახდინოს ადაპტაცია. უფრო მეტი რესურსი აქვს იმისთვის, რომ დაცვითი მექანიზმები მოიხსნას, მოიშალოს და მაინც გადარჩეს. ადაპტაცია გააკეთოს ახალ რეალობასთან. სუსტი ადამიანი უფრო ვერ ახერხებს ამის ადაპტირებას და მისთვის უფრო ძნელია კომფორტის ზონიდან გამოსვლა. მოკლედ, ეს ქრონიკული ემოციური სტრესი ნიშნავს იმას, რომ ის შეიძლება იყოს ძალიან მცირე ინტენსივობით. არსებობს უამრავი კვლევა და გაგიკვირდებათ, მაგრამ მიჩნეულია, რომ ყველაზე უფრო დიდი სტრესი არის საცხოვრებელი ადგილის გამოცვლა, რომელსაც შეუძლია ადამიანში ძალიან დიდი ცვლილებები გამოიწვიოს ფიზიოლოგიურ დონეზე. ახლობლის გარდაცვალება რეგით მეორე სტრესია, რომელსაც ასევე შეუძლია დაავადების გამოწვევა. აი ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ფსიქოსომატურ დაავადებებზე და თქვენ ნახავთ, როგორი ფაზები ვითარდება ეს, ამ დაავადებების გამომწვევი სტრესი არ არის აუცილებელი იყოს ინტენსიური. ის შეიძლება იყოს არასპეციფიური და არაინტენსიური. არასპეციფიურში გულისხმობ იმას, რომ სახელდებას ვერ გავაკეთებ. თქვენთვის შეიძლება იყოს ერთი, ჩემთვის მეორე, ვთქვათ, ნატოსთვის მესამე და ასე შემდეგ. ეხლა რას ნიშნავს, რომ დაბალი ინტენსიობისა და ქრონიკული ხასიათისა? შეიძლება იყოს თითქოს თქვენთვის, რომ დაინახავთ უმნიშვნელო სტრესია და ვერ მიხვდე ამ სტრესმა, როგორ შეიძლება რამე დაავადება გამოიწვიოს, მაგალითად მეზობელი, რომელიც ყოველ დილით ხვდებათ და გაღიზიანებთ. არაფერი არ ხდება, კონფლიქტში არ შედიხარ, არც თვითონ არ გეუხეშება, უბრალოდ გაღიზიანებს და ეს ხდება ყოველ დილით. და ყოველ დილით თქვენ თავში გრძნობთ რაღაც გაღიზიანებას. აი ამ გაღიზიანებამ თუ მიიღო გარკვეული ქრონიკული სახე და ყოველ დღე ხდება ეს, თქვენში ეს დააგროვებს გარკვეულ დაძაბულობას. დაძაბულობაში მე გულისხმობ ენერგიას. მე ვთქვი, რომ ემოცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფსიქიკაში, რომელსაც შეუძლია თქვენი მთლიანობის დანგრევა. ეს ენერგეტიკა აქვს ზუსტად ამ ემოციას. აი ყოველდღიურად სტრესი ქრონიკული ნიშნავს
პატარა ემოციას, ისეთ გამღიზიანებელს, რომელიც გიჩნდებათ, მაგრამ ინტენსიური არ არის და თქვენ ფიქრობთ, რომ ჯობია არ გამოვხატო. სიტუაციაც არ არის რელევანტური, რომ არ გამოვხატო. ამიტომ ყურადღებას არ მივაქცევ და გავივლი. ყურადღებას არ მივაქცევ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამაზე შეიძლება ორი წუთი ფიქრობთ და გაიარეთ. მეორე დღეს, მესამე დღეს, ერთი თვე გავიდა. ამაზე ფიქრი და ფიზიოლოგიაში მოქმედება ამ ფიქრის თანდათან ხანგრძლივდება. თუ ეს პატარა სტრესი, რომელიც თავიდან თქვენთვის იყო უმნიშვნელო, თუ ეს სტრესორი არ მოიხსნა და თქვენი ემოცია, ანუ დამოკიდებულება ამ ადამიანის მიმართ, მაინც დარჩა როგორც გამაღიზიანებელი, თანდათანობით ამ ემოციის ენერგია თანდათანობით ისდება. ემოციას როცა არ გამოხატავთ, ის გაქვთ არაცნობიერში. არაცნობიერში არსებული რაღაცა ენერგია ყოველთვის აიძულებს ადამიანს იპოვოს განმუხტვის საშუალებები. და პირველი განმუხტვის საშუალება, რომელიც არაცნობიერ ემოციას გამოსავალს პოულობს ეს ენერგია, ესე ვეძახით კონვერსიული ისტერია. მინდა რომ ძალიან მოკლედ გითხრათ, რა არის კონვერსიული ისტერია. გვახასიათებს ნებისმიერ ადამიანს და ეს გამოიხატება გარკვეული წიკების სახით. არის ინდივიდუალური, შეიძლება იყოს ქრონიკული, შეიძლება მქონდეს მთელი ცხოვრება რაღაც კონვერსიული ისტერია. სპეციფიური არის ის, რომ მე ჩემ კონვერსიული ისტერიას ვერ დავინახა. მაგალითები, წიკები მიგახვედრეთ, რა არის, თქვათ, თმის ესე დახვევა, რაღაც ფეხის ქნევა, რუტინული ავტომატური მოძრაობები, რომლებიც გამომხატველ გარეს ხეულში ჩანს. შიგნით არ ეხება არაფერს, არ ჩინაგან ორგანოებს ეხება, არც სხეულის სითხეებს ეხება, როგორიც არის სისხლი და ლიმფა, არ ეხება ჰორმონებს, უბრალოდ გარე გამოხატულებაში. ეს წიკები თქვენ არაფერს არ გიშავებთ. შეიძლება უშავებდეს თქვენ გვერდით მყოფს, მაგალითად ფრჩხილების კვნეტა. ეხლა თუ თქვათ, მე ეს ტიკი მექნებოდა ეს კონვერსიული ისტერია, ალბათ თქვენ მოსმენა გაგიჭირდებოდეთ, იმიტომ რომ უბრალოდ საყურებლად არ ვიქნებოდი რაღაც ისეთი კომფორტული, ხო? ამიტომ ეს ტიკები, რომლებიც თითეულ ადამიანს გაგვაჩნია, იმიტომ რომ თითეულ ჩვენთან განს გვაქვს რაღაცა ემოცია, რომელიც არ გვაწყობს, რომელიც სოციუმს არ აწყობს და ამიტომ უნდა დათრგუნოთ. აი ეს დათრგუნული ენერგეტიკა რაღაცით უნდა გამოვიდეს გარეთ. სხვანაირად ენერგია ძალიან დიდი რაოდენობით დაგროვდება. თქვათ, ბავშვები, პატარა ბავშვები, რომლებიც აი 5 წლის ასაკიდან უკვე იწყება აკრძალვები. და თუ გინახიათ, აი მოუსვენარი ბავშვი, რომელიც აი ვერ ჩერდება, ეს ჩემნაირად თქვენაირად ვერ დაჭდება. რაღაც უნდა გაიქნიოს ხელიფეხი, ვერ ისვენებს, სკამზე მუდმივად მოძრაობს. ეს არის კონვერსიული ისტერიის ერთ-ერთი სახე. და დედა აჯაჯგურებს და გაჩერდი და მოისვენე უბნება. ვერ მოისვენებს, იმიტომ რომ მას აქვს ეს ენერგეტიკა, რომელიც უნდა განმოხტოს. რატო აქვს ეს ენერგეტიკა? იმიტომ რომ პირველად დადგა ესეთი ცნობიერი მომენტი, როდესაც მას უკრძალავენ რაღაცებს, როცა მან დაინახა, რომ მისი ემოცია, რომელიც გააჩნია, სოციუმთან არ არის შესაბამისობაში. ამიტომ ვერ უნდა გამოხატოს. ერთი შოკოლადია და ბევრი არიან ბავშვები და ძალიან უნდა, მაგრამ ნუ ასწავლეს, დაარტყეს, დასაჯეს, მოხდა ერთხელ და უთხრეს, რომ ეს არ არის სწორი სოციუმში, როცა ერთია, არ უნდა დასტაჩოთ თუ არა და ყველამ იცით, ხო, რა ეპითეცაც მიაკერებენ. ამიტომ ეს ელემენტარული მოვყვები ძალიან ბევრი აკრძალვებია, ძალიან ბევრი ჩარჩოებია, რომელშიც უნდა მოექცეს ეს ბავშვი. და აი ამ მოქცევის პროცესში ის ნელ-ნელა სწავლობს თავისი ემოციების დათრგუნვას. და ის მოძრაობითი განმუხტვები, რომლებიც ენერგიის განმუხტვა, ხო? ნებისმიერი ხელის განძრევა არის ენერგიის განმუხტვა. ემსახურება სწორედ ამას. არაცნობიერი ემოციის ენერგეტიკა სხეულიდან რო გამოვიდეს და ეს კარგია. განმუხტვის ფუნქცია რო აქვს, ეს კარგია. ამიტომ თუ რაღაცა კონვერსიული ისტერიის სიმპტომი გაქვთ და ეს თქვენ არ გაწუხებთ და გარშემოყოფებს არ აწუხებთ, ხო? ეს სიმპტომი შეიძლება გქონდეთ და პრინციპში ჩვენ ყველას გვაქვს ეს სიმპტომი. ხდება რაღაცა მომენტი და ეტაპი, როდესაც კონვერსიული ისტერია არ არის საკმარისი არაცნობიერი ემოციის განმუხტვისათვის. ეხლა რატო? ზიგმუნდ ფროიდი, ეს ტი ადამიანი, რომელიც ვიცი რომ გაგიგიათ, ბევრმა კარგად იცით. ზიგმუნდ ფროიდი იყო ფსიქოანალიტიკოსი, რომელსაც ძალიან საინტერესო ფსიქოანალიზის თეორია ჰქონდა, მაგრამ მე მინდა ამ თეორიდან ერთი ძირითადი დებულება მოგიყვეთ, რომელსაც სუბლიმაცია ქვია, რომელიც არის ძალიან საინტერესო ფენომენი.
Freud sagt, ძალიან საინტერესო ნაშრომები ცნობილ ხელოვან ადამიანებზე, ვთქვათ, ლეონარდ და ვინჩზე აქვს ერთი ნაწარმოები დაწერილი, სადაც სუბლიმაციას აღწერს ამ ადამიანის ბიოგრაფიით. Რა არის სუბლიმაცია? Სუბლიმაცია არის დათრგუნული ენერგიის გამოხატვა განსხვავებული მეთოდით. Რას გულისხმობ? Თუ ადამიანმა დათრგუნა ლიბიდოს ენერგია, და ეს არის სქესობრივი ენერგია, რომელიც ფროიდის მიხედვით ლიანად ამოძრავებს ადამიანს, ხო? ყველაფერი შეიძლება ახსნას სქესობრივი ენერგიით, თუმცა ეს ლიბიდო არ წარმოედგინოთ ისე, რომ ეს მხოლოდ სქესობრივი ურთიერთობისკენ სწრაფვა არის. Ლიბიდო არის ძალიან დიდი, ის რომ თქვათ ქალი იპრანჭება, ის რომ თქვათ, აი ნებისმიერი აქტიობა, რომელიც თვით დამკვიდრებაზეა მიმართული, ყველაფერი არის ლიბიდოს ენერგია. Ძალიან დიდია. Და ამ ლიბიდოს ენერგიას ჩვენ თრგუნავთ. Რატო? იმიტომ რომ არ ვართ თქვათ რაღაც პირველყოფილი წყობილება, სადაც ეს ინსტინქტები თავისუფალი იყო. Როცა მოუნდებოდა ადამიანს, მაშინ შეეძლო რეალიზება გაეკეთებინა, ხო? ჩვენი სოციუმი ამ ყველაფერს ჩარჩოებში აქცევს და წარმოიდგინეთ, რომ თითოეულ ჩვენთანგანს დაოჯახებულსაც და არადაოჯახებულსაც, იმიტომ რომ დაოჯახებულიც ჩარჩოებშია და გარკვეულწილად თავის ფანტაზიებს ვერბალიზებასაც კი ვერ ახერხებს, რომ პარტნიორთან მოახერხოს და უთხრას არათუ რეალიზებას, თითეული ჩვენ თაგანი აი ამ ლიბიდოს ენერგიის ძალიან დიდ ნაწილს თრგუნავს. თრგუნავს სიტყვა ნიშნავს იმას, რომ არაცნობიერში ტენის. და გროვდება არაცნობიერში ძალიან დიდი ენერგია. ეს ენერგია რამაში უნდა განიმოხტოს? Sublimacia იქნება, თუ მე დავიწყებ ხატვას, თუ მე დავიწყებ მუსიკის შეთხსას. Თუ თქვენ გაიხსენებთ ძალიან დიდ ცნობილ ხელოვანის წარმომადგენლებს, პოეტებს, მწერლებს და ასე შემდეგ, დიდი შედევრები იქნებოდა სქესობრივად არარეალიზებული ადამიანებისაგან. ესე ვთქვათ, დალხენილი და უზრუნველი ადამიანი შედევრებს ვერ ქმნის. ყოველთვის არის რაღაცა ენერგეტიკა, რომელიც დაგროვდა და ესე ვთქვათ, ამოხეთქა აი ამ რაღაც არაბუნებრივ ჩვენთვის რაღაც ესეთ განსხვავებულ, აი მე რო არ შემიძლია ისეთი რაღაცა შექმნა ადამიანმა. Უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ აი ამ სუბლიმაციის შედეგად გაკეთებული რაღაცა პროდუქტი, რაღაცა, არ ვიცი, ხელოვნების ნიმუში ჩვენს მიერ აღიქმება როგორც რაღაც საოცრება, ჯადოსნური, მაგრამ თვითონ შემოქმედი, ანუ ავტორი, მას აღიქვამს როგორც არასრულ ყოფილს და არასრულ ფასოვანს. რატო? მას ჰქონდა დათრგუნული ლიბიდოს ენერგია. როგორ შეიძლება ვთქვათ, ჯოკონდას დახატვა, მას დაუკმაყოფილოს ლიბიდოს ენერგია. ეს არის სუბლიმაცია, ეს არის სხვა არხით გაშვებული ენერგია და ამიტომ ცნობილი ფაქტია მაგალითად, რომ ლეონარდო და ვინჩი მიაჩნდა, რომ არც ერთი მისი ნახატი არ იყო დასრულებული. ანუ ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ არც ერთ მის ნახატს არ თვლიდა დასრულებულად, რომელიც იცით ხო, როგორი ასტრონომიული ფასებით იღიდება. Rato konda es ganzda. Imitoro sublimatsia ar ari pirdapiri gzit dagmaqopilebuli energia. Tume libido davtrgune da skesobrevi motkhovleba davtrgune, me qmaqopilebis ganzda kholod mashin mekneba, tuki me movaxerxeb realizebas pirdapiri gzit am energetikis. Da sublimatsia gverts ublis kholodtvis. Rodesats sublimatsiit ragatsa khelonebs, ragatsas vaketeb ara aknishnoba, tundats me lektsiebs kitkhul sitqvase, kho? ეს ენერგეტიკა არიფიქროთ, რომ სრულად იმუხტება აი ამ განსხვავებულ აქტივობაში. თქვენ თუ ერთი რამე გინდათ არაცნობიერად და მეორე რაღაცას აკეთებთ, ეს მეორე რაღაცა არ არის საშუალება სრულფასოვნად განიმუხტოს აი ამ დათრგუნული არაცნობიერში ჩატენილი ენერგეტიკის მარაგი. და ეს მარაგი მუდმივად იზრდება. ამიტომ ყოველთვის დგება ცხოვრებაში რაღაცა ეტაპი, როცა ხვდები, რომ შექმენია შედევრები რაღაც, მაგრამ ბედნიერი და კმაყოფილი ამითი არ ახარ. იმიტომ რომ ის დათრგუნული ლიბიდო ვერ დაიკმაყოფილე. აი კონვერსიული ისტერია პირველ ეტაპზე, რომელიც ჯერ შიგნით არ ეხება არაფერს, აი ამ არაცნობიერი ენერგიის ურთქლის გაშვებას გავს. ნახეთ, ძალიან რო არ დაგროვდეს დიდი რაოდენობა არაცნობიერში, ცოტა განმუხტვას აკეთებს. მაგრამ თქვენ ის ნახეთ, ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტი ენერგეტიკა იყრის თავს აი ამ არაცნობიერში, იმიტომ რომ პირდაპირ გზით რეალიზებას არ აკეთებთ. და რაღაც კრიტიკულ დონეზე როცა მივა ეს ენერგეტიკა, უკვე გადადიხარ დაავადების მეორე ეტაპზე, რომელსაც ჩვენ ვეძახით ვეგეტონევროს.
ამაზე ცოტა ხანი გავჩერდეთ უნდა, იმიტომ რომ ფაქტიურად დიაგნოზების ძალიან დიდი პროცენტი მოდის დღეს საქართველოში ვეგეტონევროზე და ამ დიაგნოზს სვამენ ექიმები და არ არსებობს კურნალობის სქემები. თქვენ ცით რომ ყველა სომატურ დაავადებებში არსებობს გაიდლაინები, ხო, როდის რა უნდა დანიშნო, რა დოზი და ასე შემდეგ. ვეგეტონევროზის შემთხვევაში არ არსებობს მედიკამენტოზური მკურნალობა. ხა თვითონ ტერმინი მინდა ცოტათი რო აგიხსნათ. ვეგეტო ნიშნავს შინაგანს, ანუ ორგანოებს შეეხება და ნევროზი სომატურ დაავადებებთან როდესაც გამოიყენება, მაშინ ნიშნავს ქვაზი დაავადებას. ანუ გულის ნევროზის დიაგნოზი როცა ისმევა, ნიშნავენ დამამშვიდებელ საშუალებებს, ხო? ეს ნიშნავს, რომ გულის პათოლოგია ვერ აღმოაჩინა ექიმმა, კარდიოლოგმა და მას მიაჩნია, რომ ეს ადამიანი უბრალოდ ნევროტულია, რაღაცაზე შფოთავს და ნერვიულობს და ამიტომ უნიშნავს დამამშვიდებელს. კუჭის ნევროზი ზუსტად ისეთივია, ანუ აქაც არანაირი მედიკამენტოზური ჩარევა ან ოპერაციული ჩარევა შედეგს არ მოგცემთ. რატო? იმიტომ რომ ცვლილება არ გაქვთ არაფერი სომატურ დონეზე. ამიტომ აღმოჩნდა, რომ ვეგეტო ნევროზი არის ის ეტაპი ფსიქოსომატური დაავადების, რომელიც უკვე სიგნალს გაძლევთ, რომ ვიღაცას უნდა მიმართოთ. ვეგეტო ნევროზი არის აი ესეთი დაავადებები, მაგალითისთვის ვიტყვი, მაგალითად გასტრიტები. გასტრიტი არის კუჭის გასტრიტი. ეს არის დაავადება, როდესაც თქვენი კუჭი მთლიანად შენარჩუნებულია, მაგრამ კუჭქვეშა ჯირკვლის ფუნქციონირება არის შეცვლილი. გამოიყოფა ან დიდი რაოდენობით კუჭისვენი, ან ნაკლები რაოდენობით. თუმცა რატომ? ამაზე კითხვა ექიმს არ აქვს. და ექიმისთვის ეს დაავადება ჯერ კიდევ არ არის დაავადება. დაავადება ხდება მაშინ, როდესაც უჯრედულ დონეზე გექნებათ დარღვევა და მაშინ დაგინიშნავთ გარკვეულ მედიკამენტებს. აი მაგალითად, კუჭი შიგნიდან არის დამცავი გარსით დაცულია, ხო? თუ კი მან გადაყლაპათ ეს რაც არის ამ ბარიუმის სითხე, დალიეთ და დაგატრიალათ აპარატურაში და ნახა, რომ დამცავი სითხე თითქმის აღარ არის კუჭში უკვე შიგნით და ჰაშქლორი, ანუ მჟავა, რომელიც გამოიყენება თვითონ კუჭის კუნთის მონელებას იწყებს, მაშინ ის უკვე დაიწყებს თქვენთვის მედიკამენტების მოცემას, რომლითაც შეეცდება, რომ რაღაც დამცავი გარსი აღადგინოს თქვენს კუჭში. ანუ ორგანულ პათოლოგიამდე ის ვერ ხვდება, თქვენ რა უნდა გაგიკეთოთ. შეკითხვა მაგეთ შეიძლება. ეს ენერგეტიკა, რომელიც დაგროვდება ადამიანში, თქვენ როგორ ძანდებ და ცნობიერში ტენის ამ ენერგიას და გროვდება და გროვდება, ხო? შეიძლება ამ ენერგიამ ადამიანის ხასიათის შეცვალოს რა კუთხით? ანუ თუ ეს ადამიანი იყო ადრე უნების ყოფო ან რაღაც არ გამოსდიოდა, ამ ენერგიამ მისცეს მას ძალა, რომ სრულიად შეიცვალოს და ეს ნების ყოფა გამოუმუშავდეს, ან რაღაცა პრინციპული გახდეს და უფრო მეტად ისრუნოს საკუთარ თავზე, თუ ეს პირდაპირ შემთხვევაში ყოფილი დამანგრეველი ენერგია? არა, ეს ყველა შემთხვევაში არის დამანგრეველი ენერგია. თუ კი ეს გადავიდა მეორე ეტაპზე და რომელიღაც თქვენ ორგანოს დაუკავშირდა და მე მექნება დრო იმისთვის, რომ გაჩვენოთ, რომელ ორგანოს რომელი ემოციის დათრგუნვა უკავშირდება, ძალიან ზოგადად რო ვთქვა, იმიტომ რომ ესე არ არის, რომ ეს ენერგია დაითრგუნა და შეიძლება ნებისმიერ ორგანოს დაარტყას. არა, გაჩნია რა ემოცია გაქვს დათრგუნული, იმის მიხედვით მუხდება ორგანოს არჩევა. ეს დათრგუნული ენერგეტიკა ხასიათის ცვლილებასთან კავშირში არ არის. ხასიათის ცვლილება არის ფსიქოთერაპიის საგანი, ან ფსიქოლოგიის საგანი, შეიძლება თვითტრენინგის საგანი, რეფლექსიის საგანი, ჩემ თავ ჩაურმავდი და რაღაცები არ მომეწონა და დავგეგმე გამოსწორება. მაგრამ ეს ენერგეტიკა, რომელიც არაცნობიერშია, უკავშირდება ამ შემთხვევაში გარკვეულ ორგანოს, იმიტომ რომ ნახეთ, ეს ენერგია ამ ორგანოს ამუშავებს. მაგრამ აქ უნდა დაიმახსოვროთ უკვე ის, რომ ეს ენერგია გარეთ სამწუხაროდ აღარ გამოდის, ორგანოში რჩება. და თქვენ მაგალითად სულ არ გჭირდებათ, რომ გული აჩქარებული იყოს სიტყვაზე ნახევარი საათით, მაგრამ აჩქარებული გაქვთ, ოღონდ არ იცით რატო. თქვათ, რაღაცა წნევა არის მომატებული, ანუ სისარღვის სპაზმია და მაღალი წნევაა, რო გაისინჯავთ ორგანულად ყველაფერს, ჯანსაღია ადამიანი, აფელი არ ჭირს, ორგანული პათოლოგია არ არის, ექიმი ვერ ხვდება რატო არის მაღალი წნევა და მაშინ მან უნდა მოგცეთ ისეთი საშუალებები, რომლებიც სისარღვს გააფართოვებენ, ხო? მექანიკურად გიდგებათ. მოდი ესე ვიტყვი, ექიმი არის ინჟინერი, თქვენი სხეული არის დანადგარი, რომელიც უჯრედებისგან შედგება და ექიმის ფუნქცია არის იპოვოს, რომელი უჯრედია დაზიანებული. მოვიდეს თავის ხელსაწყოები და ეს უჯრედი შეაკეთოს. თუ ვერ აკეთებს, ამოკვეთოს და გადააკეთოს. ოპერაცია სხვა არაფერი არ არის. აი ის, რომ ადამიანის ფსიქიკა დაიკარგა,
ეს დიდწილად განაპირობებს იმას, რომ სომატური ვითარება შემდეგ უფრო და უფრო ძლიერდება ხოლმე. იმიტომ რომ ეს ვეგეტონევროზი, რომელიც თქვენ მიგაჩნიათ, რომ მსუბუქია, რეალურად არის სოსის ძახილი, სხეული გეუბნებათ, რომ რაღაცა არ არის წესრიგში და თქვენ უნდა მიმართოთ ვიღაცა სპეციალისტ, და მე ვიტყვი, რომ ამ შემთხვევაში ეს არის ფსიქოლოგი, რომელმაც თქვენ უნდა აგილაგოთ ეს სიმპტომატიკა. დიახ. ვეგეტონევროზი არის განკურნებადი სრულად. აი, ენერგეტიკას რა უნდა უყოთ? ფსიქოთერაპია მან ფსიქოლოგმა უნდა გაგვაცნობიეროს და გამოგვახატინოს ეს ენერგეტიკა. მე მინდა თქვენ ჯაჭვი დაგანახოთ. სომატური დაავადება, აი როგორიც არის კუჭის წყლული, არ ვიცი, ინფარქტი და ასე შემდეგ. ეს არის ჯაჭვის ბოლო რგოლი. ფსიქოსომატიკა ესე თვლის ამას. პირველი რგოლი არის ემოცია. და ექიმი და როგორ არის ცით, პირველი რგოლი ემოცია, ანუ მიზეზი გამოდის ემოცია, ხო? თუ მიზეს არ აღმოფქვით, შედეგებზე მუშაობა, რამე შედეგის მომცემი არის? თავი მტკივა და ანალგინს ვყლაპავ, როცა მტკივა თავი. მორჩები ოდესმე? თუ არ გაარკვიეთ თავის ტკივილი რამ გამოიწვია და იმ მიზეს არ უკურნალეთ, სიმპტომის მკურნალობა შეიძლება ოდესმე იყოს გამოჯანმრთელების წინაპირობა? აი თუ ვთქვათ, ოჯახის წევრი ან სტუმარი არის ესეთი გამაღიზიანებელი ფაქტორი შემთთვის სახლში და გამუდმებით ნეგატიური შეგრძნება გაქვს ამ ადამიანის მიმართ, ან თუნდაც ტელეფონზე თუ გირეკავენ მაგ შემთხვევაში და სისტემატურად ესე ხდება, ამ დროს როგორ უნდა მოექცეს ადამიანი? ცოტა უნდა გადაუხვი ახლა, მაგრამ მოუბრუნდები ისევ, უბრალოდ გავცემ პასუხს. ადამიანს ყოველთვის აქვს არჩევა. თქვენ ხართ თავისუფალი. თქვენ შეგიძლიათ აიჩიოთ ფსიქოსომატური დაავადება, არც ისე მომაკვდინებელია. თითქოს ყველას რაღაცა გჭირს, ხო? თქვენ შეგიძლიათ აიჩიოთ მეორე გზა. დაუპირისპირდეთ სოციუმს, იმ ადამიანს, ვინც გაღიზიანებთ და ის ადამიანი მოიყვეთეთ. მესამე გზაც გაქვთ. თქვენ ამოიგლიჯოთ თქვენი თავი ამ კონტექსტიდან და სხვაგან გადახვიდეთ საცხოვრებლად. გზა ბევრია. ადამიანის პრობლემები მუდმივად აქვს. კოლიზია მუდმივად აქვს. მუდმივად ბედნიერი არავინ არაა. ვიღაცები მძიმე ფსიქიკურ მდგომარეობას შეიძლება არიან. ცხოვრება არის აღმართით აღმართი. თავარი არის ფსიქოტურად არ განვითარდეთ, ანუ რეალობას არ მოწყდეთ და ნევროტულ მდგომარეობაში, ნევროზის მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ნევროზის მდგომარეობა არის ჩიხი. როცა ერთი გზაა მარტო. და მოდი დავამახსოვროთ, რომ არც ერთ ვითარებაში არ არის ერთი გზა. ყოველთვის, ყველა ვითარებაში, რაც არ უნდა მითხრათ, ნებისმიერი რამე, მინიმუმ ორი გზა არსებობს. როგორ წესი უფრო მეტია, მაგრამ ნევროზიდან გამოსვლა თუნდაც ორი გზის დანახვას ნიშნავს. როცა თქვენ ჩიხურ სიტუაციაში არ ახართ. ხო? ამიტომ აი ეს თქვენი ვითარება, რომელიც თქვენ აღწერეთ, ხო? მე რეცეპტი მაქვს, რამე შემიძლია ურჩიო არანაირად. არ ვიცნობ ამ ადამიანს, არ ვიცი მისი რესურსები. მე ვიცი ამ სიტუაციაში რას გავაკეთებდი. მარტივად მოვიკვეთავდი იმ ადამიანს. მაგრამ მე ვთქვათ, ხო, ჩემ თავს ვიცნობ. თქვენ არ გიცნობთ. ამიტომ თქვენი ასარჩევია აი ამ რამოდენიმე ბილიკიდან, რომელ ბილიკს დაადგენთ. ეხა მოუბრუნდები ისევ აი ამ ფსიქოსომატიკას. მოკლედ, ვეგეტონევროზი არის განგაში სიგნალი ორგანიზმიდან. არ ჩათვალოთ, რომ თუ კი ვთქვათ, გაქვთ გარკვეული ტახიკარდია, ან თუნდაც არითმია, რომელსაც არ აქვს ქრონიკული ხასიათი, მაგრამ ხანდახან არის. აი მაგალითად, შედიხართ სამსახურში და კონკრეტულ ერთ ადამიანს რო დაინახავთ, გული ქიჩქარდებათ. ოღონდ ნუ მოწონების ვარიანტი თუ არა უშავს, ამ შემთხვევებს გამოვრიცხავ, ხო? აი პირიქით რაღაც, როდესაც რაღაც დაძაბულობას გრძნობთ. აი ესეთი ვითარებები თუ გრძელდება და ქრონიკულად გრძელდება. და თქვენ გრძნობთ, რომ თუ კი 5 წუთი იყო ესეთი მდგომარეობა, ეხლა 10 წუთია, შემდეგ უფრო მეტია. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ემოციური სტრესი თქვენთვის არის სტრესი, რომელიც მიგიყვან სომატურ დაავადებამდე. აუცილებლად. ამიტომ ამ ეტაპზე თქვენ უნდა ჩართოთ სპეციალისტი. ოღონდ ეხლა ცოტა ესეთი ფრაზა უნდა ვთქვა, არა ექიმი. იმიტომ რომ ვეგეტონევროზ ვერ შველის ექიმი. უამრავი დიაგნოზით მინახია ადამიან, რომ უამრავ ადამიანს უთქვა, რომ აი ვეგეტონევროზი დამისვა, ვთქვათ, ექიმა დიაგნოზად, ხო? მკურნალობის სქემა არ არსებობს, იმიტომ რომ უჯრედულ პათოლოგიას ვერ მკურნავს. აი თუ ვეგეტონევროზი
დიდი ხნის განმავლობაში არ იქნება მიხედილი შესაბამისი სპეციალისტის მიერ, ის გადადის უკვე უჯრედულ პათოლოგიაში. აი, უჯრედულ პათოლოგიას უკვე ექიმი მიხედავს. იმიტომ რომ იცის რა გააკეთოს, ისიც სად მოჭრას, როგორ მიაკეროს და ასე შემდეგ. ეს არის ნახეთ, ვეგეტონევროზი არის ორგანული დაავადების გაღრმავება კიდევ. ანუ ვეგეტონევროზი აღარა გაქვთ, როცა ორგანული პათოლოგია. ვეგეტონევროზი არის ფუნქციის მოშლა. ამ დროს თქვენ კიდევ გაქვთ შანსი, რომ გახდეთ პრაქტიკულად ჯანმრთელი ადამიანი. ვეგეტონევროზის ეტაპზე უკუ განვითარების საშუალება არსებობს. სომატურ ეტაპზე, აი ვთქვათ, რაღაც ოპერაცია გაიკეთეთ, ხო? ოღონდ ძალიან სკეპტიკურად არ შეხედოთ ამათ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ესე ვიძახით. არსებობს აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანი ან ფიზიკურად ან ფსიქიკურად? არა, ჩვენ ხმარობთ ტერმინს პრაქტიკულად ჯანმრთელი ადამიანი. ყოველს რაღაცა გვჭირს, ხო? ისე როგორ თქვა, იდეალური ხო არ ვართ არავინ. ამიტომ ეს ოპერაცია გადატანილი არ ნიშნავს ტრაგედიას. უბრალოდ უნდა იცოდე, რომ შენ ისეთი ჯანმრთელი ვეღარასოდეს ვერ იქნები, როგორიც იყავი ოპერაციამდე. შენ ყოველთვის რაღაცა გაქვს დარღვეული და როცა ერთ ორგანოზეა ლაპარაკი, ყველა ორგანო ურთიერთდაკავშირებულია. ერთის გარკვეული პრობლემა სხვა ორგანოებზე ყოველთვის აისახება ხოლმე. ამიტომ მაქსიმალურად უნდა შეეცადოს ალბათ ადამიანმა, რომ სომატურ პათოლოგიამდე არ მიიყვანოს მდგომარეობა. ეს არის ცოტათი კულტურის ამბავი, რომელიც ფინანსებსაც უკავშირდება და საქართველოში ეს კულტურა ძალიან დაბალ დონეზეა. საზოგადოებრივი ჯანდაცვა ალბათ იცით ესეთი სფერო და ეს სფერო არის ძალიან განუვითარებელი საქართველოში. აი, თუ გაითვალისწინებთ, რომ აცრებზეც რა ამბავია და აცრებსაც არ იტარებენ ადამიანები, პროფილაქტიკურ შემოწმებებზე ხო ძალიან საერთოდ ესე შორია ჩვენგან, ხო, ეგ ვთქვათ, 6 თვეში ერთხელ ადამიანი ყოველთვის უნდა ვიტარებდეთ აი ამ პროფილაქტიკურ, ვიტარებდეთ, ჩემ თავსაც გულისხმობ, ვიტარებდეთ ამ შემოწმებებს, მაგრამ სანამ არ შემაწუხებს რამე, ექიმთან არ მივდივარ, ხო? ეს პოლიფაქტორულია. აღზრდა, კულტურა, ფინანსებია, სპეციალისტისადმი ნდობის გამოვლენა, ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული.